Hello everyone and welcome to English with Nino. If you are in grade 4, then this video is for you. მოგესალმებით ყველას და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ინგლისურზე Nino-სთან ერთად. თუ თქვენ ხართ მეოთხე კლასელი, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არის. შეგიძლიათ გადაშალოთ წიგნი მეათე გვერდზე, პირველი ნაწილის წიგნი მეათე გვერდზე და ნახოთ Unit 1, თავი პირველი, The Animal World. The animal world, ცხოველთა სამყარო. Тема სახელწოდებით. Where is the forest? Where is the forest? Where is the forest? Სად არის ტყე? Listen and point. მოუსმინეთ და მიუთითეთ. Then listen and repeat. შემდეგ მოუსმინეთ და გაიმეორეთ. აქ ჩვენ გვაქვს დანომრილი სიტყვები, ვიტყვით მას, გამოვთქვათ ერთად და შეძლებს დაგვარეთ ამყევით. The Arctic. The Arctic. Arctica. მეორე. An ocean. An ocean. ოკეანე. მესამე. A forest. A forest. ტყე, თუ სადმე გაიგებთ გამონათქვამს a forest, არ გაგიკვირდეთ, რადგან ასეც გამოთქვავენ. მეოთხე, a farm, ფერმა. მეხუთე, a desert, უდაბნო. მეექვსე, a jungle, ჯუნგლები. ახლა მოუსმინოთ მოსასმენში როგორ ამბობენ. Track 4. Lesson 1. Where is the forest? 1. The Arctic. 2. An ocean. 3. A forest. 4. A farm. 5. A desert. 6. A jungle. იწავლეთ აღნიშნული სიტყვები, გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს, გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ იგი. მალე დავბრუნდებით და სულ ახალ თემას შემოგთავაზებთ. Bye.